საქართველოში არის ყველაზე მაღალი საპროცენტო განაკვეთების სესხებზე. Შეგვიძლია ნახოთ, შეერთებულ შტატებში განაკვეთი არის 5%, ევროპულ ქვეყნებში 3.75%, კანადაში 4.24%, შვეიცარიაში საერთოდ 1% არის. Საქართველოში სტატისტიკის დეპარტამენტის მონაცემებით არის საბაზრო განაკვეთი 16%, თუმცა რეალურად მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ხშირად ითხოვენ 40%-ს და უფრო მეტს მაგალითად ავტოკრედიტებზე. გააფერადე ნომერი 20 თავისუფალი საქართველო და დადგინდება სესხებზე მაქსიმალური წლიური 5%. Ამ განაკვეთის ზევით გადახდილი ყველა თანხა ჩამოიწერება, ხოლო ადამიანების გამოსახლება ვალის გამო საცხოვრებელი ფართიდან აიგზავნება.